Bro. Listen or not. Մե ვარ Լևան Միրոնիձե, Թբილիսიდან. Մե ვარ Մոխանդակե. Ყველაზე ხშირად მე მაქვს შეხება თიხასთან, რადგან მიყვარს ეს მასალა. Მიყვარს მისი ფაქტურა, მისი სტრუქტურა და ჩვენთვის ძალიან საინტერესოა. Ამ ფესტივალზე მე მუშაობ მეტალში, მე ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ასევე ეს მასალა. ვაკეთებ აბსტრაქციას. Რა ვიცი, ალბათ შემდეგში აფასებს ნახველი, როგორი გამოვა და არანაკლები სირთულე არის მეტალთან მუშაობის დროს, გაცილებით მეტი და ძალიან საინტერესო მასალაა. უფრო განსხვავებული ყველა სხვა მასალისგან. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ ფესტივალზე ვიღებ მონაწილეობას, რადგან გავიცანი უამრავი საინტერესო ადამიანი, უამრავი საინტერესო ნამუშევარი კეთდება. ჩემთვის პირადად ძალიან დიდი განვითარებაა ესეთი ფესტივალი და მომავალში აუცილებლად ვეცდები ჩავერთო სხვადასხვა ფესტივალებში, რადგან ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება გაეცნო ზოგადად მსოფლიო კულტურას და ზოგადად იყო ასე ვთქვათ ფორმაში და აკეთო შენი შემოქმედება.